ახლა ვიწვევ კვერცხი, რატომღაც ძალიან მომინაჭრა. მე არ ვიცი რატომ ჩარგული არ გვაქვს. ამიტომ თეთრს შევჭამ. აი ეს ვიცი რომ ბევრს არ უყვარს, მაგრამ მე ამაზე ვგიჟდები. ოღონდ შავი პური სხვანაირად უხდება. ამას საერთოდ ვერ ვახდენ მე. თეთრს. თეთრი პური უხდება ნუთელას. მათხოვარი მიყურებს. საჭმელი მინდაო. მაჭამეო. უჩემოდ როგორ გადაგდის უფმო. ორი კვერცხი იყო. ერთი შევიწვი და მეორეთი გავაკეთე პანკეიქების ცომი, ახლა უნდა გამოვაცხო. ზე მაქვს საყიდელი და მინდა რომ ფუნთუშების ცომი მოვზილო. ზოგჯერ ყველაზე მარტივი საჭმელი ყველაზე გემრიელია და ღასასწაულად გასიამოვნებს. ეგ დილამდელი ყავა მაქვს, რომელიც გამიცივდა და აი ეს 30 წამის პრინციპი. ბავშვებმა მითხრეს ადრე. მე არ ვიცოდი, რა იმედია 30 წამის განმავლობაში თუ აიღებ, ესე იგი არ დაგვარდნიაო. ეს ხო დამრჩა ჰალვას მე შევჭამე, არაფერს არ ვჭამი, არ უყვართ ამათ. მეც აი საუკუნეში ერთხელ მინდოდა, მაგრამ ძალიან მინდა ხო. მოკლედ ამას გავიცხელებ და იმ ჰალვას მივატან მაგას და მე პანქეიქებს გავაკეთებ აქ ვაკეთებ თქვენთვის ვიდეოს. მე და იკა რომ მანქანას ვეცხავთ, ორ ნაწილად უნდა გავყო, იმიტომ რომ ერთი ნაწილი 34 წუთიანია, მეორე ტელეფონში მაქვს და ორ ნაწილად უნდა გავაკეთო და შემოგთავაზოთ. ერთად ვაპირებ, მაგრამ ძალიან დიდი გამოვა და რა ვიცი. მგონი ესე უფრო კომფორტული იქნება საყურებლად. საერთოდ ორი ხელით ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ აი მე ხალხო გონი გვეშველა რაღაცა, ჰა, ნახეთ. მე რა ლამაზია ყური არც აწეული აქვს. აეწია თავისი და ესე ზის, კაი ხანია ესეა. ეგრევე უვარდებოდა ხოლმე. ვაიმე რა ლამაზი იყო, ერთო გიждები. ულამაზესი ხარ, იმენა ძაღლი ხარ, ძაღლური, თან ეძინება. როცა ნახე როგორ ეძინება. როცა ყური გაქვს აწეული, აღარ დამღუპო, არ ჩამოაგდო. ვა, წამოუდგა ფეხზე ყური. ვა, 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 ბიჭო, რა ძაღლია. იმსახურებ დღეს აცრას გონი. ეხლა გავემზადები ხალხო და წავალ ბონინა უნდა ავცრათ, როგორც იქნა. ჯერ ბონინა უნდა ავცრათ და მერე მანქანას უნდა ტელეფონი დასამაგრებელი ვიყიდო და ისა ჩისკვიწელები და აკუმულატორი. თუ მოას, აი დღეს ყველაფერი. თუ არა, რა ვიცი, უნდა მოასწროთ.. ყველას დიდი მადლობა მოლოცვისთვის, უღრმესი მადლობა. მიყვარხართ ძალიან. მოვედით სახლში ბონის აცრიდან. ეხლა ცოტა ყავას დავლევ, მშია რამე ხორციანი მინდა, მაგრამ არაფერი არ გვაქვს ეგეთი. ხო და ყავას დავლევ და წავალთ ვაგზალზე. ვაგზალზე გვინდა ტელეფონის დასამაგრებელი, რომ თან გადავიღო ჩემი იმის, რა ქვია, ტარების გახსენების პროცესი. მიყვარხარ. არა ქისის კარაქი არის ღვთაებრიობა. პროსტა ღვთაებრიობა, ზედმეტი აი ნახეთ როგორ ვუფრთხილდები. უზომოდ მიყვარს. აი ეს ზემოდან ნუთელა ან მილქა ან რა ვიცი, რაც გაქვთ. კატასტროფულად. არც კი მჯერა ჯერ. რა? მანქანა ვყავ. ორივე არ მინდა გავაკეთო. მასალა მაგ ყველაფერი. სახალხო ხო ბევრი ვიყიდე და კვერცხი არ მაქვს. ახლა იქ მივდივართ, სადაც ჩვენ ვარჩევთ ხოლმე მანქანას იქ, ხო იცი? ხო, ვიცი. პარალელური პარკირება ვაფშე არ მახსოვს. სრულიად. არა იყო. ერთი ის ვჭამე პანკეიკი. ბოლო. ორი პორცია გამოვაცხე და ბოლო ხა იყო. ძალიან ნემნიერი იყო და იმიტომ. ეს იქ არ იქნება? იქ სადაც მივდივარ, სუნების. არ ვიცი, სუნი მინდა რომ ცალკე ავარჩიო კარგად. ანუ აი ძალიან კაი სუნი, აი მომაბეზრებელი სუნი არ მინდა რომ იყოს. არ შეგვიძლია მე ბეჭკას გააკეთე. აი დავდგი. მე კაია. ხვალ იმას გავაკეთებ, ან დღეს საღამოს ან ხვალ ოლივიეს. რა კაია. ძალიან კაია. როგორი გუგუა? ზო. სპაგეტი შევტამდე ხორციანი მინდა რამე. სპაგეტსაც შევტამდე ხორციანს. მეორე ნაწილს ვდებ, ეხლა იკა ჩვენი მანქანის გარეთ ზღვის პირველი ნაწილი დავდე. სულ ხამდე? აჰა. მერე უკვე დილის ვლოგი იქნება. და მერე ბონის ისა, ექიმი. მერე ჩემი ბორანის რო გაუვა ეს ვადა, ჭირის წამალსაც რო დალევ და სულ დამუშავებული გოგო რო იქნება და ეგ გინდა საწოლში აგორავ, ეგ გინდა ტვიჩებში კოცნე და რაც გინდა ის უკენი სულ, როცა ძაღლი ყავს, მის ჯანმრთელობაზე ზრუნვა არის შენს და შენ ოჯახის წევრებზე ჯანმრთელობაზეც ზრუნვა, იმიტომ რომ ღმერთმა დაიფაროს და ცოფზე რო არ იყოს და კომპლექსურზე და რამე ჭირი და რამე აიკიდოს წარმოიდგინე. ანუ თუნდაც ჭია ეხლა რატო უნდა ყავდეს, როცა ტუჩებში გიწევს და ტუჩებში კოცნი და საწოლში გიწევს, ანუ უნდა იყოს ყველანაირად დამუშავებული და გამართული მანქანასავით. ძაღლიც. ხო და ისა. ასე. ეხლა რაც მოსაგვარებელი საქმეები მაქვს, ნელ-ნელა ყველაფერს მოვაგვარებ, ისე მეზარებოდა. ევა არის დარეგისტრირებული, გესმის იკა? ევა არის დარეგისტრირებული მოსკოვის გამზირზე პოლიკლინიკაში. ხო. იქ უნდა მივიდეთ ჩვენ. ევას საბუთები უნდა წამოვიღოთ და აი აქ რო ევექსია, მე სადაც ის გავიკეთე მაშინ აცრა გრიპის, აი იქ როა ხო იცი? ხო. აი ბელას ტორტის პირდაპირ როა, სანზონისკენ. აი იქ ჩასახვევი რო არის ხო იცი ქვემოთ რო ხო ზუსტად მაგის გვერდზეა. ხო ზუსტად მაგის გვერდზე ხო ეგრე ზუსტად მაგის გვერდზეა. ხო და მან დავარეგისტრირებ ევას და ისა გადმოყვანილი მეყოლება რამდენი ხანია მინდოდა და ისა ვერ დავაყენე საშველი. ეხლა წავკუსკუსდები მანქანით და გავაკეთებ და აქვე იქნება. ჩემს არ ხარ? ჰა? ხო იმას ვილოდი. ეს ჩანთა არ არის. ჩვეულებრივი ჩანთა ძაღლის წასაყვანად და მოსაყვანად არაა პრაქტიკული საერთოდ. გალეაშიც ვერ ჩავსვავ მე. ანუ სპეციალური ჩანთა, არ ვიცი, სპეციალურ ჩანთაშიც თუ შეჯდება, მაგრამ ალბათ უფრო მოსახერხებელი იქნება. და აი კატა ყავდა იმ ქალს სპეციალური ჩანთით მოყვანილი, ისე გოხდათ იჯდა. აი მე ისეთი ლამაზი კატა იყო, იცით როგორი იყო? აი ნაცრისფერი კატები როა, ყვითელი თვალები რო და ჩამოწეული ყურები, ხო იცით? ეგეთი იყო. ოღონდ თეთრი და ამ თვალზე ოქროსფერი ლაქა ქონდა, ამაზე ნაცრისფერი ლაქა, ანუ ეტყობა ნაჯვარია რაღაცა და ყურები ესე ქონდა. ვაიმე ისეთი საყვარელი იყო და ისე წყნარად იჯდა იმაში, რომ მეტი არ შეიძლება. ვკითხე, რო არ გაუკეთო მეთქი სტერილიზაცია არ ამოვაცალო ეს საშვილოსნო და დავუტოვო მეთქი. აუცილებელი არის თუ არა მეთქი, რომ ლეკვები გავაჩენინო. ანუ აი ჯანმრთელობისთვის როგორ ჯობია მეთქი. გააჩნია რამხელა გაიზრდებაო. თუ ზომაში კარგად გაიზრდებაო, მაშინ თავისუფლად გააჩენს ლეკვებსო და თუ პატარა იქნებაო, პატარა ძაღლისთვის ლეკვების გაჩენა არ შეიძლებაო, ცალკე ის რო ჭირდებათო და პატარა ძაღლებს უმეტესად არ აჩენინებენ. ანუ რამხელა გაიზრდება თავის კვალობაზე, მაგას გააჩნია და მერე ისაო რა ქვია, შენ შეგიძლია სტერილიზაცია გაუკეთო, შეგიძლია არც გაუკეთო. თუ ახლა არ გაუკეთებო, თავისი უკუჩვენებები აქვო მაგას, იმიტომ რომ იქ ჩკა იქ ისა, ანუ ისა აქვთ ხოლმეო, ცრუ ორსულობაო, პატარა სათამაშოს ამოიჩემებსო, იმას უდედებსო, მე შეიძლება რძე ჩაუდგესო და აი ეგეთი რაღაცა. შეიძლება საერთოდაც არ ქონდესო, ყველას არა აქვს, ტიპაჟი როგორიაო თვითონ გააჩნიაო რა, როგორი იქნებაო. ხო, და თუ იმას გაუკეთებ, ნუ ეგ ვიცით სტერილიზაცია რაც არის და თუ არა და ლეკვები უნდა გააჩენინო. მეთქი აუცილებელია მეთქი რომ სულ აჩენინო და აჩენინო. რავი, ეგ მაგაზე რა მითხრა აღარ მახსოვს. ანუ მე კი ძალიანაც მინდა ლეკვები, მაგრამ. მერე როგორ უნდა გავყიდო ამის ლეკვები ხალხო? ბონიშვილები. ბონიშვილები? ხო. არ მინდა ბონიშვილები. არ გინდა ბონიშვილები? ბონის ბეიბის არ გინდა? გინდა? ბონიშვილი მინდა. მერე ჯერ პატარა. მერე სასწრაფოდ. სასწრაფო დასჭირდება მერე და ექიმი ამოუყვანს ლეკვებს მუცლიდან, ხო? ოღონდ ჯერ ბონი პატარაა. მერე milk babies. მერე milk უნდა, ხო? რძე უნდა ბეიბის. მართალი ხარ. ყველაფერი იცის. ჩემი ჭკვიანი ქალია. მეც მიყვარხარ დედა, შენზე ვგიჟდები. ეხა დაიდება ის ვიდეო, გამოვაქვეყნებ და წავალ. გამოვაქვეყნებ და წავალ. რაღაც 1 200 რა აქვს გასაკეთებელი. აქეთ რო გადმოვიყვან, მერე უცებ მივიყვან და უცებ გავაკეთებთ. იმ სიშორეზე მეცოდება. ხო, და აი მაგ კუდებსაც, რაც აი მქონდა, იმ კუდებსაც მოვაშორებ და გავაკეთებ. სოფიამ გამიგზავნა რაღაც. ვაიმე, ჩემი ქალი! ნახე რა მაგარი ქავერი! როგორ მიყვარს! ნახე! ეს ვინ არის? სოფიამ გააკეთა ეს. აი, ვა. ვინ არის და Surprise დედა. ასე. ასე Surprise. Yes. დედა surprise. დედა იცინის. დედა იცინის, უხარია დედას. დედა. ჩემი გოგო. ხუთში მეტ ასათი კაკენილი იყოს. აუ ეს რა კარგია, როგორ მომეწონა. ძალიან მომეწონა. ძალიან მაგარი ევამ დაინახა და სიურპრაიზ თქვა, უი ევა შენ გეძებს ორი დღეა, რაც ეს მანქანა ვიყიდეთ. სოფია სად არის? სოფია სად არის? სოფია სად არისო? მე ვთქვა არ არის მეთქი დედა სოფია მოვა ეს, მაგრამ აი შენ გეძებს. დღეს ძილად ვიდეოშიც ჩანს რომ ჩავედით და ვნახეთ ჯერ არ დამიდია ეგ ვიდეო, ეხლა კიდე გარეთ მივდივარ, როდის დავდებ არ ვიცი, მაგრამ შენ გეძებს. და მერე ბეიბი. Yes, მერე ბონის ბეიბი. ბონი ავცერი. მერე ბონი ავცერი, მომილოცე. მერე milk. დედა ცერი. დედა. დედა. აუ, აუ, იმას დასაწევი აქ. აუ, დაუწიე, გეხვეწები ძიძიბურა, დაუწიე იქ, ა. მიდი. აუ, რა ბედნიერი ვარ, ღმერთო. ყველა ბედნიერი და გახარებული ამყოფე. ჰა, შუა. ძალიან გახარებული ვარ, პროსტო. ყოჩა. ყოჩა. რავი, არა მეტი რაღა დავუწიო. აი ეს შოკოლადს რომლით უსმევდი იმას? აა ეს გამოვლოკე მერე. აუ. აი ეს აიღე, ყავიანია. უბრალოდ აქ მოვშლი. ავრეცხავ, ყავიანი რა ისა წარე. არ იქნება ეს წარე, ის კი არ არის, შენ რო გამიკეთე იმ დღეს საწამლავი. რა გაგორებინო? აუ, იმენა ისეთი იყო, რომ ერთი ყლუპი რომ მოვსვი, მეთქი ამ კაცს რაღაც განზრახვა აქვს ცუდი თქო. დედა მიყვარხარ. აი უზომოდ მიყვარხარ. მე თვითონ როგორ გახარებული ვარ. რამხელა სიხარულია ესეთი რაღაცეები. მაგაზე მინდა კიდევ ვილაპარაკო ცალკე ვიდეოში. ეს რა ფერი რა თეთრი ფერი რატო? რა არის თეთრი? რა არის? ის ხო არ ჩაყავი აი ის იმ კოზია. ხო. ჩავყავი. არა? Yummy, yummy. ი რა ვიცი, მაქსიმალურ არა აქვს არ მეტი.